Opozitsiisa da khelisuflebis madiskreditebeli gwerdebi khelisuflebis sasargeblot mokmedi tsrumedia da agitatsia kartuli otsnebis sasargeblot. E socialuri mediis tsina saarchovno monitoringis periodchi gamovlenili dargvebis natelia. Organizatsia samartiani archovnebis kvlevashi romelits 1 ivnitsidan 31 avgustos periods moitsavs 452-ze meti Facebook gwerdis dakurveba da 19000-ze meti sajaro postis gaanalizeba mokhta. Irkova rom tsina saarchovno Facebook-ze politikuri aktivoba gazrdilia sakmaot ხშირია პოლიტიკური დისკრეციის კამპანიები, რომლებიც უფრო ხშირად ქართული ოცნების ხარდაჭერი გვერდებიდან მომდინარეობს. გამოვლენილია ოპოზიციის წინააღმდეგ მოქმედი გვერდებიც, რომელთა სამიზნე ხშირად ნაციონალური მოძრაობაა. გავაანალიზეთ 14000-ზე მეტი პოსტი და მნიშვნელოვანია, რომ ანონიმური დისკრედიტაციული გზავნილები მიემართება როგორც ოპოზიციას, ძირითადად ნაციონალურ მოძრაობას, ასევე მედიასა შოლებებს და სამოქალაქო ორგანიზაციებს და სამოქალაქო აქტივისტებს. რაც შეეხება საქართველოს მთავრობის და ქართული ოცნების წინააღმდეგ მიმართული დისკრედიტაციის კამპანიას, მთავარი სამიზნე აქ იყო ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების სხვა ლიდერები. საგულისხმოა ის, რომ ამ პოსტების გავრცელების ინტერაქცია შედარებით ნაკლები იყო ვიდრე ოპოზიციის წინააღმდეგ გავრცელებული პოსტების შემთხვევაში. კვლავ ხდება ანონიმური დისკრედიტაციული გვერდების გამოყენება, როგორც ერთ-ერთი საშუალება წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში. ძირითადად ეს ხდება როგორც მართველი პარტიის წინააღმდეგ, ასევე ოპოზიციური პარტიების წინააღმდეგ. ოპოზიციურ პარტიებში გამოკვეთილი არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ განხორციელებული ესეთი თავდასხმები.